და მაგრამ დაზღვევაზე კარგი იყო მირიან მოდებაძე. ვეღი მივარტყი და შეიძლება ეხლა აბურთე დაწევა. სოსომატიაშვილი, სოსომატიაშვილი დაამიწა. არ ვიცი ვიდეო რეფერი. ეხლა ვიდეო რეფერიზე უნდა დაირკვეს ეს ყველაფერი და ამწათუა. არც კი ითხოვს მსაჯი ვიდეო რეფერის. არც ერთი და არც გვერდი მსაჯი. ნახოთ. სოსომატიაშვილმა გააკეთა ეს ყველაფერი, გამოვარდნილი ბურთი აიღო, ფეხით გადაიკიდა, თავად მიყვა და ძალიან მალე გავიგებთ იყო თუ არა ეს მეორე. ძალიან აქტიურია სოსომატიაშვილი მთელი თამაშის განმავლობაში, თბილისის აკადემიის აღზრდილი და აეხლა გამოიმართება ჰაერში. ხას არ უნდა შეეხოს, შეგახსენებთ ბურთი, თუ ხას შეეხო. ლელოა! ბრავო! არ ვიცი, ჯერ ოფიციალური გადაწყვეტილება არ არის, მაგრამ ეს ძალიან მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება აქვს და რთული მისაღები ახლა.